سيرفاسو جامعاتنو شمو مغوبريبو ساوارليبو ميدا رو موغمارتوس ყველას ამ დღებთან დაკავშირებით რაც რომ ისრაელში ხდება და მსოფლიოში ვიცით რაც ამბავი ტრიალობს და რაც რომ ისრაელის ერს კი დღეს წააწყდა და ვხედავთ მსოფლიო არის ჩარეული ჩვენ ამბავში მე ასე გეტყოდით ჯერ პირველი ვიცოდეთ რომ ამ ბოლო წლებში კი გავიარეთ რამოდენი კრიზისი იყო კორონას კრიზისი მერე იყო კი შაშან წელს ამ ბოლო წელს იყო დაპირისპირება ძმების შორის ისრაელში როცა რომ პარტიები ერთმანეთთან ვერ უგებდნენ ერთმანეთს და ეპირისპირებოდნენ ერთმანეთს აგერ კი ყველაზე მძიმე და ძნელი სისხლიანობა უბედურობა 7 ოქტომბერი რაც რომ სიმხატორის დღე დაგვამწარდა და ის კაი დღე ვაფშე გაუქმდა ისე რომ ჩვენმა მტერმა 1300 ახალგაზრდა ხნიერი კაცი ქალი დიდი პატარა ძუძუმაწოვარი ბავში ყველანი კი ამოხოცენდა ამხელა უბედურობა ტრიალობს ისრაელში ეს ყველაფერი ჩვენ თვალწინეთ ხდება ამას ხედავთ სულ ყველანი მე მინდა რომ მოგმართოთ და გითხრათ რომ გაძლიერდით და გამაგრდით იმიტომ რომ ჩვენ სხვაერი ვართ მარადიულობა ისრაელის არ მოიტყილებს არ მოიცრუებს არასოდეს როგორც შემოელწინა სამეთყელმა დაგვიწერა და გვასწავლა ნეცახ ისრაელ ლო იეშაკერ ჩვენ ვართ ისერი რომელი ერიც რომ ღმერთმა ის ქვეყანა დაპირებული ქვეყანა მოგცა გვაჩუქა ერეცი და ჩვენ ამ ერეციდან აღარ გავალთ მაგრამ ყოველ შემოსვლაზე და დაბრუნებაზე ერეცისკენ როგორც რომ გამოსვლასა ეგვიპტესაგან სისხლით გამოვედით ჩვენ ყორბან ფესახვი და მილა როგორც ერია იხესკელი წერავს მე 16 თავზე ვაეყებო რყალა იხვა ერეხ მიდბოსესე და მაიხ ჩამოგიარეთ შვილებო დაგინახეთ თქვენ ამოწოვილი იყავით სისხლში იყავით დასრულებით თქვენი სისხლით და შეგაცახეთ მე თქვენ რომ თქვენი სისხლით იცოცხლებთ თქვენი სისხლით იცოცხლებთ და იარსებებთ შვილებო იქ უკვე ღმერთმა შეგვაზახა სანამ არ შეახიმო ბრძანდება ისრაელის წამება ეს უბედურობა მე არ ვიცი რატო მე არ შევარავ სეკრეტებში ეს არ არის ჩვენი საქმე ხოლმე ეს გვაწერია ყველაფერი მაგრამ დავით მეფე 54 თავზე გვასწავლის და გვეუბნება ათა იადეხა გოიმორა შთა ვათითაყემ თარაყლეუმიმ ვათიშალეხემ ამ პასუკში ამ პატარა ნაწყვეტში მუხში დავით მეფემ დასწერა 1948 წელს ისრაელი ქვეყანაში დაბრუნდება და კი 2023 წელს გაგრძელდება ის ომი აცმაუდის თავისუფლობის და ისრაელის მარადიულობა არ მოიტყილებს გაძლიერდით გამაგრდით უფალია ჩვენთან დავიქნებით ძლიერები და ამ ისრაელ ხაი ამ ისრაელ ხაი და ვიცოცხლოთ ვიარსებოთ ვიმა გამაგრდეთ გავძლიერდეთ უფალი ჩვენთან